ლამარა შეიძლება? ქალბატონო ლამარა, ძალიან მიხარია რომ მომეცა შესაძლებლობა რომ გაგესაუბროთ და ძნელია ქუთაისზე გააკეთო გადაცემა და იქ არ იყოს ლამარა ვაშაკიძე. დიდი მადლობა და ჩემთვის დიდი პატივია ძალიან. თქვენი გადაცემა არის არაჩვეულებრივი გადაცემა და ისეთი ხალხი ყავთ ყოველთვის მოწეული რომ მე ცოტა მეხერხულება და მღალავს. რაზანეთ, რაზანეთ, ქალბატონო ლამარა, აი ქუთაისში ქალურობის ეს სიმშვიდის გაწონასწორებლობის სიმბოლოა ლამარა ვაშაკიძე. როგორ მოახერხეთ ამდენწლიანი თეატრში ცხოვრების მიუხედავად რომ არასოდეს, მე მგონი არ გიჩხუბიათ არასოდეს არავისთან, ხო? ჩხუბი არ მიყვარს მე. სხვები რო ჩხუბობენ არ შემიტყომე. ოი, საშინლად ვღელავ. კი, ხო? მე ვღელავ, იმიტომ რომ ისინი ნერვებს იშლიან ძალიან. და სიცოცხლის იმოკლებენ. მე ჩვენთან დღის შოუში ერთი ეკო აქვს არაჩვეულებრივი ბლოკი და ეკომ დამაბარა რომ კითხეო ხრიკები ქალბატონ ლამარასო, როგორ შეძლო ამ ქალბატონო რომ 83 წლის ასაკშია და ერთი ნაოჭი არ აქვს სახეზე და ესე ხრიკები ალბათ გენეტიკური არის, რა თქმა უნდა, დედა 86-ის იყო რომ გარდაიცვალა, ერთი ნაოჭი არ ქონდა. გრიმის დროს, აი თეატრალური გრიმი მით უმეტეს ძველი შავი პლასმასის კოლოფებში რო იყო, ის ძალიან აფუჭებდა კაცსა. თქვენ ვერიდებოდი რა შეიძლებაოდა. მაგრამ როგორ ძალავდნენ მაშინ და გრიმის გამო ეშე გამოსვლა საყვედურში მსახურებდა. მაგრამ ახალგაზრდობა მშველდა და მაინც თვალებს ამოვიყვან ტუჩებს. ახლაც ისე რა. მე მაკიაჟ არ ვიკეთე, ხო? არა, გაიტონა ტონა. мама მეტყოდა, мама ხატავდა გადასარევად, ძალიან კარგი მომნება ქონდა და თვალის მოტაცების შემდეგ იქ ზაბულის თამაშობდი და ისე ვიყავი გაპრანჭული და გახარებული რომ გამოვედი, მაგრამ როგორ ვიყავი გაჩერდა რიგს მას. რატო არაფერს არ მეუბნებიც გულ კიცხე და შენ როცა შენ ფერს კარგაო, აი რაღაცა გეკარგებაო და ნუ გათეთრდებიო სენაზე. ეცადე რომ შენი ეს ფერი შეინარჩუნო, ესეთი მატოვი და შავგვრემანი. როცეული ფერი სიგაშაში. მაშინ უფრო შავგვრემანი ვიყავი და ახლა ცოტა რომ გავსუფთი, ცოტა გავთეთრდი თო. ხო. განრიგზეც მინდა კითხოთ ქალბატონო ლამარა. მე როგორც ვიცი, აუცილებლად შუა დღით უნდა დაისვენოთ ცოტა ხანი. წოლის განსაკუთრებული ფორმა გაქვს, ხო? ჩემთვის ექიმი და წამალი არის, მე უნდა მოვასწრო. აი მე ვიცი სასული ვარ დაბადების დღეზე ან ქორწილებში ასე და ვფიქრობ, მე ახლა შემიძლია უკვე წასვლა, კარგად ვარ. და თუ დავაგვიანი აუცილებლად გული ამიჩქარდება ან რაღაცა ვასწრებ, ვიცი მე ჩემი ის და აი ბუნებრივად არის ეს ჩემში ყველაფერი, ის რაც უხდება ქალს. ანუ ის ცხოვრეთ რომ ცდილობდით გული არ აღჩქარებოდა. თქვენ რომ რას გამოასწორებდი თქვაც ცხოვრება რომ თავიდან დაიწყოთ. ბევრ რამეს გამოასწორებდი რა თქმა უნდა. აი მაგალითად აი ვაჟებთან დამოკიდებულებაში მოღალატე ვიყო. მოღალატე. არის უცბად ახალი გაგიტაცებდა რაღაცა და მე ჩემი მეუღლე შემიყვარდა სიგიჟემდე და რომ ითხრა და მე უყვებოდი რომ კიღამგული გამიცდა სიხარულის გამო ითხარი. ხარი რომ თქო. ულამაზესი ვაშაკიძე იყო ისეთი რომ მაგის გამო საპროპავდა 7 წელი თამყვებოდა და მივატოვა ისაკროდა წავედი მაგრამ ქალბატონო ლამარა რა მინდა გითხო წეგან კერძო საუბარში ბრძანეთ რომ ჩემი შვილია ნორამ გაზარდაო კი და თქვა შეგოღა თუ რა ნორა შვილი იყო რატო თქვენ არ შეგეძლოთ ხო არა იცით რა სტრესია ფაქტი, აბა ალბათ გავხდი სიცხის მოწამლა მქონდა მე გადამარჩინეს და მე არავითარს არ მაკეთებიებდნენ და ასე ბოლომდე ეგონათ ასონა ყოფერ მე მივეჩვია ხო არაფრის კეთებას და ჩემთვის ექიმი და წამალიერი დასვენება აუცილებლად შუა დღეზე ყოველთვის სპექტაკლის წინ რეპეტიციები ხო ქონდა 2 საათამდე მე სპექტაკლისთვის ასე 6 საათი უკვე მაინც ვიყავი თეატრში მაგრამ ასწრებდი რომ დამოწებოდი საგრიმიოროში ან თეატრში ყველგან ასე ვიყავი და ახლაც ისე რა კი მე ვასწავლით ჩვენს ტელე მაყურებელს როგორ აღიქია ხელმიაწვია და მარემ უთხრა ვარჯი პატარა ვარჯიშს აკეთებ და ან ისეც სუბოქს ხა და მეხები მაგვა ეს პატარა ვარჯიშები იმეშეთი იმეშეთი ხო და ფეხები მაღლა კი მაღლა 10 წუთი 15 მაინც ყოველ დღე ეს ყველა სასწაული ოჯახში რომ ყველა აკეთებს გავისურვოთ ვარსკვლავი ხა ა
მოვედით ქალბატონო ლამარა. ალბათ ამხელა სიხარულია რომ გამოივლი და მაინც თქვენი ვარსკვლავია ახლა და ძალიან დიდი პატივია ჩემთვის. ქალბატონო ლამარა, აი ჩვენ ქუთაისზე გვა გადაცემა და განსაკუთრებული ქალაქია ქუთაისი, სითბოსა და სიყვარულის ქალაქი, ხო? და ერთ-ერთი საზოგადოების გამორჩეული ქალბატონი უნდა გავიცნოთ ახლა კიდე და შეგხვდება ქალბატონი. აა, ჩემი გულო ყიფიანი, ჩემი ქალბატონო გულო, დიდი მადლობა რომ მომძანდით და შეწუხდით ჩვენი გული. თქვენ თუ იცნობთ ერთმანეთს? შორიდან მეგობარი. ხალხი გაგიჟდება, კიდე ერთად არიან გაცვეგები არ ცნობები. ეხლა ყველა ქუთაისელის საოცნებო ადგილას დავდგები, მე შუაში ჩაგიდგები, შუაში. აკეთეთიდან და გაუყვეთ ახლა გზას. აი რას ნიშნავს თქვენთვის ქუთაისელობა და აი ესეთ ტრადიციული ქალაქის კოლორიტობა? ნამდვილად თქვენ ყველა აღიხვათ როგორც გამორჩეულ. კოლორიტი შეიძლება კიდე ისეთი სიტყვა, გამორჩეულ მოკალა. ქუთაისობა ძალიან დიდ პასუხის მდებულობასაც მიდის, რომ არ შეიძლება იყო იყო ქუთაისელი და იყო ჩვეულებრივი რაღაც მოკალაკე. აი შენგან უნდა გადმოვიდე, რაღაცა უნდა შეკრა, რაღაც უნდა გააკეთო ამ ქალაქში და ის რაღაცა მე მგონია გავაკეთე ხაბური კითხვის კუთხით. მე მინდა უთხრა ჩვენ სვირფას ტელემაყურებლებს, რომ ქუთაის ყავს გამორჩეული და თბილისის მომღერალი, რომელიც თავისი ღირსებით არის სანიმუშო, ჩემ მეგობარი და ძალიან ბევრის მეგობარი გიორგი მესხიშვილი და სწორედ გიორგის ბებია ქალბატონი. გიორგი არაჩვეულებრივი. ქალბატონი ლამარა არ მალავს 83 წლის ვარო და ასე ცეკვავს და ასე თამაშობს. მე უფროსი არ გულოზე. თქვენ უფროსი ხართ, ხო? რა თქმა უნდა, თქვენ უფროსი. უფროსი. პატარა გოგო ხართ. შეგიძლია და დადი ხარ მარტო მეთქი კაცო თუ მე იყავ. რო ხარ რამდენის? 81. ერთი და რო გეუბნებიან ამჯერაო? არა, ამჟეს გინდა იჯერე, გინდა. მოკლედ, ძირფასო ტელემაყურებლებო, გინდა იჯერეთ, გინდა რა მე ახლა შუაში მოუყვები 83 და 81 წლის ახალგაზრდა გოგონებს, რომელსაც საოცარი ძღვიალა თვალებია. ქუთაისი კონტრასტების ქალაქია, ამბობენ და გალაქტიონი იყო და ფალიაშვილი და რომელი ერთი ჩამოვთვალოთ, მაგრამ ეხლა ერთი მუსიკოსია რობი კუხიანიძე, თუ იცნობთ მის შემოქმედებას? შემოქმედებას როგორ არ ვიცნობ, ძალიან ნიჭიერი. უსმენთ ყურადო და ვისმე. როკი გიყვარს? კი. ხანდახან გიყვარს? ხანდახან.